გამარჯობა. მე ვარ ნია და დღევანდელი ეპიზოდი Samsung-ის მოყვარულებისთვის არის. როგორც იცით, Samsung-მა კეცო ტელეფონებთან ერთად გამოუშვა ახალი smart საათები და ყურსასმენები, რომლებიც არის Samsung Galaxy Watch 7 და Samsung Galaxy Watch Ultra. ყურსასმენები კი Buds 3 და Buds 3 Pro. ამ ყველა მოწყობილობას Galaxy AI-ის მხარდაჭერა აქვს. ახლა კი განვიხილოთ ეს ყველა პროდუქტი, დავტესტოთ და ვნახოთ, თუ რატომ გამოიწვია ამხელა ჰაიპი. დავიწყოთ Ultra-ს და Watch 7-ის დიზაინებით. წელს პირველად Samsung-მა Apple Watch-ის კონკურენტი smart საათი გამოუშვა, რომელიც გამოირჩევა მასალით და გამძლეობით. ეს არის იდეალური სპორტსმენებისთვის, აკონტროლებს ძილის რეჟიმს და მოკლედ ყველაფერი აქვს, რაც შეიძლება რომ სპორტსმენს დაჭირდეს. ხელოვნური ინტელექტის მხარდაჭერის გამო აქსესუარები უკეთ ურთიერთქმედებენ ერთმანეთში და უზრუნველყოფენ ინფორმაციის სანდო და უწყვეტ მიმოსვლას. ახლა კი გადავიდეთ უშუალოდ მათ დიზაინებზე. როგორც ხედავთ, Ultra-ს აქვს ძალიან გამორჩეული დიზაინი. ხოლო რაც შეეხება Watch 7-ს, ის ინარჩუნებს თავისი წინამორბედების კლასიკურ წრიულ ფორმას, თუმცა ახლა გვაქვს არჩევანი ალუმინისა და უჟანგავი მეტალის ჩარჩოებს შორის. გადავიდეთ დისპლეიზე. ორივე მოდელს აქვს Super AMOLED ეკრანი, რაც იმას ნიშნავს, რომ მზის კაშკაშა სხივების მოხვედრის შემთხვევაშიც კი ჩვეულებრივად შეძლებთ, რომ დაინახოთ, რა ხდება თქვენს smart საათებში. ორივე საათი მუშაობს WearOS-ზე, რაც იმას ნიშნავს, რომ აპლიკაციების ძალიან მრავალფეროვანი არჩევანი გვაქვს, ასევე Samsung-ის ინტერფეისი და Google Pay-ის მხარდაჭერა არის, რაც ნიშნავს, რომ უკონტაქტოდ გადახდა შეგვიძლია ჩვენი smart საათები. Samsung-ის ორივე smart საათს აქვს უახლესი ჩიპები, რაც განაპირობებს ყოველდღიური დავალებების შეუფერხებლად შესრულებას. არის ძალიან სწრაფი ამის გამო ორივე საათი. ერთ-ერთი ძალიან კარგი და ესეთი ცნობილი თვისება Ultra-ს არის ის, რომ მისი ელემენტი ერთი დამოხტვით ძლებს 60 საათზე მეტს, ხოლო რეალურმა ტესტებმა კი აჩვენეს, რომ რამდენიმე დღეზე მეტს ძლებს. რაც შეეხება Watch 7-ს, ის 1-2 დღეს ძლებს ერთი დამოხტვით. მოკლედ, არ აქვს მნიშვნელობა სპორტსმენი ხარ, რომელსაც ვარჯიში სჭირდება დახმარება, ადამიანი, რომელსაც მოუწესრიგებელი გრაფიკი აქვს და მის მენეჯმენტში სჭირდება დახმარება, თუ უბრალოდ ადამიანი, რომელსაც უყვარს Samsung-ის ეკოსისტემა. ეს ორი smart საათი ნამდვილად არ გაკეთრობთ იმედებს. ახლა კი გადავიდეთ Buds 3-ზე. Samsung Buds 3-ს აქვს ძალიან გამორჩეული დიზაინი. ის არის ძალიან სოლიდური და კომპაქტური. ხოლო მისი გამორჩეული ფორმის და გლუვი ზედაპირის გამო კი მისი გამოყენება შესაძლებელია ვარჯიშის დროსაც, რადგან ზედმეტი მოძრაობების დროს საერთოდ არანაირ დისკომფორტს არ გვექმნის და როგორც სხვა ყურსასმენები არ გვხვდება ყურიდან. Samsung-ის ამ ახალი ყურსასმენების ერთ-ერთი ძალიან გამორჩეული თვისება ხმის დახშობა არის, ვისაც გარეთ მუშაობან მეცადინეობა იწევთ, ძალიან გამოგადგებათ ეს ფუნქცია. ასევე მის თვისებებზე რადგან საუბრობთ, ვიტყვი იმასაც, რომ არის წყალგამძლე. მისი ელემენტი კი ძლებს 6 საათს და შეგვიძლია რამდენჯერმე დავმოხტოთ ყურსასმენები. ახლა კი, როცა ყველა პროდუქტს გავეცანით, ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ მათი შეძენის შემთხვევაში იმედები არ გაგიცრუნდებათ, ხოლო უფრო მეტად გირჩევთ სპორტსმენებს, ისეთ ადამიანებს, ვისაც აქტიური ცხოვრების წესი მოგწონთ და ადამიანებს, ვისაც ძალიან გადატვირთული გრაფიკი გაქვთ. დეტალური ინფორმაციისა და ფასების გასაგებად შეგიძლიათ ეწვიოთ აღწერაში მითითებულ ბმულს. მე კი მომავალ შეხვედრამდე დაგემშვიდობთ.